სიმაღლეში ზრდასთან დაკავშირებით ჩემმა ვიდეომ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და კომენტარები უნდა გენახათ. ერთ-ერთმა ქალბატონმა ისიც კი დამიწერა, რომ ჩემმა ძვირშვილმაო 37 წლის ასაკში გაიზარდა, რას წერთ ქალბატონო? თქვენ ხო კარგად გესმით, რომ ამ ასაკში სიმაღლეში ზრდა ან მოგეჩვენა, ან არა და ჰორმონალური დარღვევით უნდა ხდებოდეს და ეს მე მგონი არავის არ უნდა გვინდოდეს და სულ ამბობ ხოლმე, ხო, ბუჩქი ხე არ უნდა გაიზარდოს, თორე ესე იგი დარღვევები მოხდა, ხო? მე ნატურალური ხარისხიანი პროდუქციით ვმუშაობ და ბუნებრივი გზა რაც არის, რო იტყვიან მდინარე რო კალაპოტში ჩააგდო, ანუ კომფორტულ ზონას უქმნი ორგანიზმს რო გაიზარდოს. ეს არის ჯერ წმენდა, რაც მცენარისთვის სარეველის მოშორების ტოლფასია, ანუ პარაზიტები გამყავს და მერე შევსება სრულფასოვანი უჯრედული კვება, არაფრის დეფიციტი რო არ იყოს, რომ რაც კი შიგნით პოტენციალია, ანუ გენეტიკურ კოდში რაც უწერია, მაქსიმუმს მიაღწიოს ადამიანი. მე ნატურალურად გაჯანსაღებით გვინდა თქვენი ბავშვები გაიზარდონ.